Tetrizqaros municipalitetis turistuli potentsiali da arsebuli servisebi. Tetrizqaros municipalitetshi Kvemo Kartlis regionis ganvitarebis khelshetsqobis sainitsiativo jgupis organizebit turistuli ghonisdzieba gaimarta. Sainitsiativo jgupis tsevrebma stumrebs municipalitetshi turistuli potentsialisa da arsebuli servisebis shesakheb informatsia miatsodes. Moiqo prezentatsiebi da tematuri foto masalis gamopena. Ghonisdzebas Kvemo Kartlshi sakhmtsipo rtsmunebul gubernatoris moadgile Kakha Koberidze და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ხონიძეების ფარგლებში მხარეებმა რეგიონის ტურისტული ეკონომიკის განვითარების სტრატეგიაზე იმშელეს. ხონიძეების თეთრი წყარო 2018 მიზანია მუნიციპალიტეტის ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაცია და მისი გაცნობა თემით დაინტერესებული და ამ სფეროში მომუშავე ფართო საზოგადოებისთვის. Აქ შეიძლება ტურიზმის მრავალი მიმართულება განვითარდეს. Ეს არის ღვინის ტურები, ეს არის ისტორიული შემეცნებითი ტურისტული ტურები, ეს გახლავთ საფეხმავლო ტური, ექსტრემალური ტური და ყველანაირად დიდი და მრავალფეროვანი პოტენციალი გააჩნია ამ რაიონს, ისევე როგორც ზოგადად ქვემო ქართლს. Მინდა გითხრათ, რომ აი პოპულარიზაციას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ამ ხალხის შრომას. მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩატარდა დღეს თეთრყაროში, ქალბატონი იარსენიშვილის სახლში, ეგრეთ წოდებულ ხატვის სახლში. მოეწყო დღეს ტურისტული თეთრყაროს ტურისტული პოტენციალის გაცნობა, რეკლამირება ეგრეთ წოდებული, სადაც მოწვეული იყვნენ როგორც ტუროპერატორები, ასევე რამოდენიმე უნივერსიტეტი და ტურიზმის სფეროში მომუშავე მეცნიერები და თანამშრომლები. ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზეზი და მიზანი პირველ რიგში ის იყო, რომ ადგილობრივ ბაზარზე მომუშავე ტურისტული სერვისები სრულყოფილად შეგვეკრა და ერთიანი სახე დაენახათ იმ ობიექტებს, რომლებიც უკვე მუშაობენ ტურისტულ ბაზარზე. უკვე მზად არის ტურისტული სააგენტოები ადგილობრივი ქვემო ქართლის, რომ უკვე გიდების მომსახურებით, სატრანსპორტო მომსახურებით, მიმზიდველობებზე ფართო ისტორიული ექსკურსით ჩაუტარონ უკვე სასურველი ტურები.